კონტენტ კრეატორი, ყოფილი ფეხბურთელი და სპორტული ჟურნალისტი ლუკა ელიავა! კონტენტ კრეატორი, ყოფილი ფეხბურთელი შოშა ენაცვალე ძმებო. მოგესალმებით მეგობრებო, შოდა ერთი ერთზე ფეხბურთი ბრუნდება და როგორც მოგახსენეთ წინა ვიდეოში ვიწვევ კონტენტ კრეატორებს შოდა ერთი ერთზე ფეხბურთში, სადაც ვეთამაშები მე, შოდა. ამ ყველაფერს ვაკეთებ იმიტომ, რომ ჯანსაღ ცხოვრებას კიდევ ერთხელ პოპულარიზაცია გაუწიო. ბევრმა მიიღო მონაწილეობა შოდა ერთი ერთზე ფეხბურთში, თითქმის 1000-მა ადამიანმა და აი უმეტესობა მაგას იძახდა, რომ შოდა ერთი ერთზე ფეხბურთი გვაძლევს იმ ემოციებს, რასაც დიდ ფეხბურთში ვიღებთ. და მეც ვითამაშე წინა თამაში და საოცარი იყო მართლაც და გადავწყვიტე, რომ თან ფორმაში ვიყო, ჩემი თავი დავაჩელენჯი, ასე ვთქვათ, და ვიწვევ კონტენტ კრეატორებს და რაც მთავარია, მეგობრებო, ნებისმიერ თქვენგან შეუძლია მონაწილეობის მიღება, უკვე 27 თუ 28 შეჯიბრი გავაკეთე და ვიდეოს აღწერაშია ლინკი, გადადით, შეავსეთ, გამოაგზავნეთ. გთხოვთ, რომ გამოიწეროთ არხი, დაეხმარეთ ასეთ პროექტს განვითარებაში. დღეს კი შევეჯიბრები, პირველი კონტენტ კრეატორი იქნება ლუკა ელიავა, მეგობრებო. ლუკი, გაუმარჯოს, მადლობა რომ მიიღებ. პირიქით მადლობა თქვენ. იღებ მონაწილეობას და შენ ფორმაზე გითხარი ხა, ვიცი რომ მაგარ ფორმაში ხარ ფიზიკურად ყველაფერი და როგორ გძნობ თავს ეხა დღეს? ძალიან კარგად ვარ, კარგ ფორმაში ვარ და იმედი მაქვს, რომ ძალიან კარგი თამაში გამოვა და ვისიამოვნეთ, რაც თავარია და ყველას მოეწონება რა. კი. ნახოთ მოკლედ, რა თქმა უნდა, პირველ რიგში სიამოვნება, ჯანსაღი ცხოვრების პოპულარიზაცია, ფეხბურთის პოპულარიზაცია ამ მიმართულებით. შემდეგ რას ეხა ყველას მოგება გვინდა რა, ყველას მოგება გვინდა და შოდა ერთი ერთზე ფეხბურთი იწყება, მეგობრებო. ისი კრისტიანოს გადატარება. მეგობრებო, ვიწყებთ მე და ლუკა შოდა ერთი ერთზე ფეხბურთს და დღევანდელი წესები იქნება ასე. 3 გოლამდე იქნება, ვინც პირველი გაიტანს 3 გოლს, ის მოიგებს ერთხელს და შემდეგ მეორეც უნდა მოიგო. თუ 1-1 იქნება უკვე დამატებით მესამე თამაშიც იქნება. თამაში უნდა ავიდეს ორ ქულას, ის გამიმარჯვებს. ორ ქულამდე უნდა ავიდეს. კი ბატონო, ოღონდ 3 გოლი უნდა გაიტანოს პირველმა. 1-1-ზე დამატებით თამაში იქნება კიდე. დავიწყეთ, ხო? დავაი. ელიავა შეტევა თქვენს ეკრანებზე. კი, შესანიშნავი დაცვა შოდა დავლაშელიძე. ელიავა გადის 1-1-ზე დარტყმა! გოლ! დაწინაურდა ლუკა ელიავა. შოდა შეტევაზე. შოდა დარტყმა! გოლ! შოთა დავლაშელიძე! ფიქრობს, რომელიც უმოძრაობა შესთავაზოს, რომელიც ქილი. როგორ ჩამოიშოროს გზიდან მზრისხანე ოპონენტი, მნიშვნელობა არ აქვს ამ შემთხვევაში, არ გამოუვიდა. დაიწყო ახალი შეტევა. შოდა თავის ერთ-ერთი საყვარელი სკილი შემოგთავაზა შოდა, ელიავა კარგად იცავს თავს. თითქმის გამოუვიდა დაბრუნება ბურთისა, თუმცა შეტევა გადაეცემა ელიავას. დაიწყო. ელიავა გაცდა თითქმის დარტყმა! არის! ლუკა ელიავა! გატანილი გოლის ავტორი კიდევ ერთი დააწინაურა საკუთარი თავი 2-1 ანგარიში. შოდა ეცდება ანგარიშის გათანაბრებას. დარტყმა ეცადა, თუმცა არაფერი ჯერჯერობით. დარტყა! მეკარე ერთვება. ერთნაბიჯში იყო გოლის გატანასთან წინა შეტევაში. კრისტიანო რონალდოს გულშემატკივარმა შეუშალა ხელი გოლის გატანაში. შოდა. დარტყმა! კარგი იყო დარტყმა. ელიავა. შეუდებს ისევ. თითქმის გავიდა ერთიანზე, დაატყა! 3-1! დაევლაშელიძემ ახლა. მეგობრებო, საოცარი ემოციებით პირველი წავაგე, ლუკა მოიგო პირველი, სამ ქულამდე იყო და სამი გოლი გაიტანა, 3-1 მორჩა პირველი. და ეხა უკვე მეორე, ვინც, ანუ თუ ლუკა მოიგო სამ გოლამდე გამარჯვებულია, თუ მე მოვიგე 1-1 გახდება და დამატებით. მერე იქნება ბოლო 2-2 მერე კიდე იქნება ერთ თამაში. კარგი თამაშია, გამოიწერეთ აუცილებლად. ხო, მეგობრებო, გამოიწერეთ. საუკეთესო პროექტი საქართველოში. მინდა გითხრათ. გენაცვალე ძმაო. შოდა იწყებს აი ამ მატჩს. დავლაშელიძე. სტეპოვერები შემოგთავაზდა, თითქმის გავიდა 1-1-ზე. არ არტყავს. შეუძლია! მეკარე შესანიშნავი სეივი. შესანიშნავი სეივი, ერთ-ერთი საუკეთესო, რომელიც შეგეძლიათ ნახოთ ქართულ YouTube სივრცეში. ელიავა იწყებს თავის შეტევას. გაცდა, კარგია, დაარტყა! გოლ! არის. გახსნა ანგარიში თავის პირველივე შეტევაში. შოდა. შოდა წამოიღო, დარტყმა შეუძლია. ჯერჯერობით არა, კარგად იცავს ისევ. ბლოკშოტისთვის მზად არის ელიავა. შოდა. შოდა, დარტყმა არის! შოდა, დავლაშელიძე გატანილი გოლის ავტორი, დათანაბრდა ანგარიში. ელიავა. შეტევა ნომერი 2. შოდა კარგად დგას და ეუფლება ბურთს. აგრძელებ ჩოთა. გამეორდება, არა, არ მეორდება. ვაგრძელებთ, არ ჩერდება შოდა 1-1-ზე ფეხბურთი, არ გამოუვიდა. და შოდაზე შემიძლია გითხრათ, რომ რამდენიმე საკვანძო ეპიზოდში არ გაუმართლა. გრძელდება შეტევა, შოდა კარგად თამაშობს. მეგობრებო, ყოველ გამოიწერეთ არხი, დამეხმარეთ განვითარებაში. შოდა 1-1-ზე ფეხბურთი. იქნება შიგადაშიგ ესეთი კონტენტ კრეატორებთან თამაში და ასევე ნებისმიერ თქვენგან შეუძლია მონაწილეობა. ეს არის თქვენი სახალხო პროექტია, სოციალური პროექტი. გამოაგზავნეთ განაცხადი, ვიდეოს აღწერაშია ლინკი, გენაცვალეთ ყველას. დაიწყო. სტეპოვერი, არ აკეთა სტეპოვერი, რაღაც უცნაური ფინტი გააკეთა, რომლის სახელიც ნამდვილად დაგამახსოვს. მეკარე! ერთობა კიდევ ერთხელ თამაში და ხელს უშლის შოდას, რომ გავიდეს წინ. არაერთხელ აქვს გაკეთებული წარმატებით. გავიდა, ლუკა შეტევა. მცდელობა ნამდვილად დასაფასებელია აი ესეთი სულ მოძრაობების. აკლია თანამედროვე ფეხბურთს და ასევე ყველაზე მეტად უხდება ელიავა შეტევაზე. შესანიშნავი მოძრაობა კი არა და პანა! შოდა კარგად იცავს. თითქმის გავიდა შოდა წარმატებით ასრულებს ამ შეტევას. შოდა გავიდა, გოლი გვინდა! გოლ! გოლ! შოდა! დავლაშელიძე! გესმით ოვაციები, ლუკა ელიავას გულშემატკივრები ამხნევებენ. იწყება შეტევა, მზადაა ორივე მოთამაშე. ელიავა დარჩა ბურთი უკან, შოდა იცავს თავს ჯერჯერობით. გაცდა 1-1-ზე და მეკარე! შესანიშნავად თამაშობს კიდევ ერთხელ. კიდევ ერთი შეტევა, შოდა. შოდა, სტეპოვერი, ერთი შემოგთავაზა! გოლი გვინდა! მეკარე! მეკარე შეუდარებელია. ჟარგონულად რომ ვთქვათ, ხომ არ წურავს გათანაბრებას ელიავა. დაეცა შოდა, გრძელდება შეტევა, ლუკა. დაარტყა, მეკარისთვის მარტივი ნადავლი იყო აი ეს ბურთი. შოდა. ტორფინი გამახსენდა ამ მოძრაობებზე დაარტყა! არ გამოუვიდა შოდას. გოლის გატანაში. ელიავა გოლია! გათანაბრდა ანგარიში! მონილობა. ასევე თავისასურება, ელი ავა იცავს თავს. შოდა გაცდა! ამის მე შეუშალე ახლა. ხელი შოდას, თუმცა ბოლომდე მაინც მიიყვანა საქმე, თითქმის. ლუკა ელიავამ. ლუკა ისევ შეტევაზე. თუ გამოიყენებს მათ პოინტს. კარგია, გავიდა, თითქმის გავიდა 1-1-ზე! არის! 3-2! დასრულდა ეს მატჩიც. გაიმარჯვა ლუკა ელიავამ აი ამ ლეგენდარულ დაპირისპირებაში. გიგანტი კრეატორების დაპირისპირებაში. დამსახურებულად ძმაო, კაი თამაში იყო ძალიან. მეც სიმართლე გითხრათ, ანუ მაინც ჩემი კონდიციებიდან გამომდინარე, ასაკი, ცხოვრებისეული პირობები, ყველაფრიდან გამომდინარე, ნორმალური იყო ჩემთვისაც. სავარჯიშო მაქვს, მაგრამ ნუ ეხლა მე ვერ ვარჯიშობ სამწუხაროდ. ლუკი, გილოცავ კიდევ ერთხელ გამარჯვება, მშვენიერი ძმაო და გაგვიზიარე შენი ემოციები ეხლა შოდა 1-1-ზე ფეხბურთი. კი გაქვს ნათამაშები ეხლა, მაგრამ აი დღეს კიდე როგორი? ეს უფრო გავიხსენე. პირველ თამაში, რა ვიცი, დაძაბული ვიყავ, იმიტომ რომ აი სასწაულე ყველა უნდა ცადოთ რა, მეც ხო ადევნებდი თვალს რა, სანამ არ მივიღებდი მონაწილეობას. ყველას გირჩევთ მეგობრებო რომ მოხვიდეთ, გამოიწეროთ შოდა და საუკეთესოა მართლა ხო ვთქვი მე პროექტში. საუკეთესოა მართლა რა. გენაცვალე, მადლობა. ეს იმსახურებს 100,000, 200,000 და ვიღაცები არ იმსახურებენ რა. გენაცვალე. მადლობა ყველას, ვინც ესეთ პროექტს დაეხმარებით განვითარებაში. კიდე დაწერეთ კომენტარებში ვინ გამოუწვიო, ვის ვეთამაშო, ერთმანეთის ვათამაშო კონტენტ კრეატორებს დაწერეთ ვინ, როგორ, რანაირად და რაც მთავარია ისევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ეს არის თქვენი პროექტი, სოციალური პროექტი და ნებისმიერ თქვენგან შეუძლია მონაწილეობის მიღება. გთხოვთ რომ გამოიწეროთ არხი, აბა დროებით გენაცვალეთ ყველას.